მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო. ძირითადად წამყვანი იქნება ტარო რაიდერ ვეითი და დავიხმარ წითელ და შავ ბრილიანტებს. უკვე ხვდებით ალბათ, რომ ისევ და ისევ სასაუბრო თემა იქნება ორი ადამიანის შეყვარებულების თემა. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ასეთ თემაზე და ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, აი ასეთი სქემა შევადგინე. როგორი ხასიათი აქვს ახლად გაცნობილ პარტნიორს, რომელსაც ჯერ კარგად არ იცნობთ? შვიდ პოზიციად გაიშლება ტარო სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა ეს იქნება. პირველი შეკითხვა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი შეკითხვა, ესე იგი, როგორი ხასიათი აქვს ახლად გაცნობილ პარტნიორს, რომელსაც კარგად არ იცნობთ, მაგრამ აი ძალიან მოგივიდათ თვალში, ძალიან მოგწონთ. ნახოთ აბა როგორი ხასიათი აქვს, რაც თქვენ ჯერ არ იცით და ამ დროს უნდა იცოდეთ, ხო? ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მგონი კარგია. მგონი კარგია, რომ წინასწარ იცოდეთ, ხო, პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. როგორი იქნება სინამდვილეში, ნახოთ. თუმცა გარანტიას ვერ ვიძლევი, ვერ ვიძლევი გარანტიას და ეს ასეც უნდა იყოს, სამნათაც თქვენ ხართ ძალიან ბევრი და ეს ინფორმაცია არ შეიძლება უბრალოდ ყველაზე რეზონირდეს. წარმოუდგენელია ეს. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. ეს მე ვიქნები თუ სხვა იქნება, აი ასე, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ინდივიდუალურად თქვენივე შეკითხვები დასვათ, რაც გაინტერესებთ იმ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. პირველი შეკითხვა. გაცნობა. როგორ ჩანს გაცნობა? აბა ნახოთ. აქ მე დამჭირდება აი ეს ტარო უკვე წითელ და შავ ბრილიანტები. გაცნობა. პირველი შეკითხვა, გაცნობა. თქვენი თვალით დანახული ის კონკრეტული პიროვნება, თქვენი თვალით დანახული, აი რითი მოხიბლათ? მეორე. მესამე. მის თვალში როგორი ხართ? მეოთხე. რა მოგეწონათ მასში? მეხუთე. მისი რეალური ხასიათი სინამდვილეში როგორია? ეს მე რამდენია? მეოთხე, ხო, მეოთხე. მეხუთე. მისი ერთი წამით. ხო, ესე იგი, ერთი წამით არა მარჩა. არ შემიშალოს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. აი მეხუთე ახლა. მისი ნამდვილი ხასიათი. რაც თქვენ ჯერ არ იცით. მეექვსე. რამდენად არის შანსი, რომ გაუგებთ ერთმანეთს? რამდენად არის შანსი, რომ გაუგებთ ერთმანეთს? ო, შემიშალა სქემა, ერთი წამით. პირველი გაცნობა, მეორე თქვენი თვალით დანახული პიროვნება, მესამე მის თვალში როგორი ხართ, მეოთხე რა მოხიბლათ მასში, მეხუთე მისი რეალური ხასიათი, მეექვსე რამდენად არის შანსი, რომ გაუგებთ ერთმანეთს და მეშვიდე დარჩა. აი ესე, მეშვიდე. აი ესე. ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. გაჩვენოთ? აი ნახეთ. აი ესე. პირველი გაცნობა. გაცნობა. აქ ჩანხართ თქვენ. თქვენ რომელიც არის ძლიერი. ძლიერი და ამავე დროს დაფარული რაღაცნაირად იდუმალი ქალი. პრაქტიკული.
არ ხართ კმაყოფილი თქვენი ბედით. ხშირად გიტირიათ კიდევაც, რომ მარტო ხართ და თქვენ ცხოვრებაში არავინ არ ჩანს. და აგრეთვე გრძნობთ, რომ ბევრი მტერი ყავთ, მოშურნე ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირი თვალით გიყურებენ და თქვენ ამით ხართ გაღიზიანებული. თქვენ ხართ გულნატკენი ადამიანი, რომელსაც გამოუცდია ადამიანებისგან უფრო მეტი ღალატი, ვიდრე სიხარული. მეორე, თქვენი თვალით დანახული კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც გვაქვს საუბარი, თქვენი თვალით დანახული. ის გამოიყურება ასეთნაირად. თქვენზე უმცროსი ასაკით. პატიოსანი, შრომელი, კარიერისტი, აი რომ თქვენ შემდგარია რაღაცა გზაზე, ასე რომ კარიერული მიზნები აქვს, რაღაცა ჩანაფიქრები აქვს კარიერული, სამართლიანი, სწავლობს, სულ ვითარდება და სულ სწავლობს. მესამე, მის თვალში როგორი ხართ, ნახოთ. ეს ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენთან ერთად უფრო ძლიერი გახდება, უფრო ძლიერი იქნება და უფრო ადვილად მიაღწევს თავის ჩანაფიქრს. Ну, რაღაცნაირად თქვენში ხედავს ძლიერ ქალბატონს. Да, ай თქვენი ქალბატონი შეიძლება ზუსტად აი ამ მამაკაცს, რომელიც რაღაცა გზაზია შემდგარი და რომელსაც დახმარება და მხარში დაჭერა სჭირდება. ხარში დადგომა სჭირდება. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. რა მოგხიბლათ მასში, რვიანის კვერთხები. ეს არის სერიოზული საუბრები მეგობრული ურთიერთობის დროს. სტაბილური ურთიერთობა, მოგხიბლათ მასში გონიერება, შრომის მოყვარეობა და აგრეთვე უბრალოდ სურვილმა, რომ გვერდით ყავდეთ მამაკაცი. მეხუთე, მისი რეალური სახე, ოთხიანის თასები ჩანს. ეს არის სხვათაშორის ეს პიროვნება ძალიან სერიოზულად გიყურებთ. შეიძლება მან თავისი ოჯახის წევრებიც კი ჩააყენოს საქმის ყურში რაღაც ნაჩქარებად, იმიტომ რომ იმდენად კარგ თვალზე გიყურებთ. კომფორტულად გრძნობს თქვენთან თავს, სტაბილურად გრძნობს თქვენთან თავს, რაც სხვა ქალთან ვერ უგრძნია. აქ ჩანს რაღაც ესეთი ოჯახების დონეზე შეხვედრა და ოჯახების დონეზე ესეთი ლაპარაკი. მეექვსე, რამდენად არის შანსი, რომ გაუგებთ ერთმანეთს. იცით რა არის, თქვენს გაინტერესებთ მატერიალური კეთილდღეობა და მასაც აინტერესებს, უფრო მას აინტერესებს მატერიალური კეთილდღეობა და მიაღწევს კიდევაც. მე არ ვიცი თქვენი დახმარება როგორი იქნება, ფინანსური თუ მორალური თუ როგორი, მაგრამ ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობის პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ აყვავდება კარიერულად, დიდი წინსვლა ექნება, ძალიან კმაყოფილი იქნება, ბედნიერად იგრძნობს თავს. ეხლა აქ მინდა მე ჩავეკითხო, მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან სულ, ნახოთ. მისი სურვილი რომ იყოს და დარჩეს თქვენთან სულ. ეს ადამიანი თქვენს გარეშე
ვერაფერს ვერ მიაღწევს. ეს ძალიან კარგად აქვს გაცნობიერებული ამ ადამიანს. რა თქმა უნდა, აქვს სურვილი. თქვენ ხართ აი ის მშვიდობიანი მდელო მის ცხოვრებაში, რომელ მდელოზედაც ეს ადამიანი მშვენივრად იგრძნობს თავს, როგორც საძოვარი, როგორც ძალიან სუყე საძოვარზე. ნახოთ კიდევ. აი, რაც შეეხება ხასიათს, ხასიათების მოთოკვას ისწავლის ეს ადამიანი, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენთან ურთიერთობაში წააგებს. თქვენ ძალიან ძლიერი ქალი ხართ, ამას კარგად აცნობიერებს ეს ადამიანი. ნახეთ, მას არ შეუძლია რომ სტაბილურად უყვარდეს ქალი. საერთოდ ბუნებით ესეთია, სტაბილურად რომ უყვარდეს ქალი მას არ შეუძლია. მაგრამ აი თქვენი სიტუაცია არის სხვა. თქვენთან პასუხისგებლობა აქვს დიდი, თქვენგან აქვს დიდი დახმარება და ვალდებულად თვლის ეს ადამიანი, რომ თქვენს მიმართ იყოს ცოტა ჭკვიანად, რამე არ შეეშალოს. სხვათა შორის ამას გრძნობს, ამას ხვდება, იმიტომ რომ დაკარგავს აი ამ საძოვარს. ხო ხვდებით? და თქვენ ამას გააკეთებთ, დაატოვებინებთ ამ საძოვარს, აი ამ ადგილს, რომელიც მიუჩინეთ თქვენივე ნებით ამ პიროვნებას თქვენს გვერდით. ეს იყო მეექვსე. მეშვიდე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ნახოთ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რა არის? ეს არის უმეტეს შემთხვევაში უფრო საქმიანი ურთიერთობა და რა თქმა უნდა, აი სასიყვარულო, სიყვარულის ნიღბის ქვეშ, საზოგადოებრივი ნიღბის ქვეშ არსებული რაღაცა საქმიანი ურთიერთობა. ერთიც და მეორეც სარგებელს ნახულობთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. თქვენ აღარ იქნებით მარტო და გვერდით გეყოლებათ, აი ესეთი თქვენზე უფრო ახალგაზრდა, შრომის მოყარე, კარიერისტი, ნიჭიერი, შესახედავთაც სიმპათიური, ესეთი მამაკაცი. ესე იგი, მარტო არ იქნებით და მარტოობა სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდი რამეა მარტოობა. ბევრ რამეზე უწევს ქალს თვალის დაღუჭვა, ოღონდაც მარტო არ იყოს. და აქედან გამომდინარე, ესეც იკავებს თავს, რომ არიცოღლუტოს და ასე ვთქვათ, თავისი ჩვეული, როგორც ადრე იყო მექალთანეობა და გართობა და ასე შემდეგ, მას აღარ აქვს ამის უფლება. გესმით, რაღაცნაირად შეკვეცილი აქვს ფრთები. თუმცა უღირს, რომ შეიკვეცოს ფრთები, იმიტომ იმდენად კარიერისტია. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, თქვენთან ურთიერთობის დროს ეს ადამიანი მიაღწევს ბევრ რამეს. მეშვიდე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს საქმიანი ურთიერთობა, ძალიან სერიოზული ურთიერთობა. დაბავ ნახოთ გრძნობა თქვენ შორის. გრძნობა საინტერესოა, ძალიან ძალიან საინტერესოა. ამ ორი ადამიანის გრძნობა ჩანს, ორი განსხვავებული ადამიანის გრძნობები ჩანს. ეს როგორი რაღაცა, იცით რომ ხდება აქ ორი ადამიანის გრძნობების მორგება ერთმანეთთან, გესმით? აი მორგება, როგორც აი ჩაიდანს, ყველა ჩაიდანს ხომ არ მოერგება მაგალითად ერთი და იგივე თავსახური, ხო? თავსახური შეიძლება იყოს განიერი, ზოგი პატარა და ასე შემდეგ. აი თქვენ თქვენს ხასიათებს ერთმანეთს არგებთ, იმიტომ რომ ორივეს გაწყობთ ეს ურთიერთობა. იმას აწყობს თქვენთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ძლიერდება თქვენით ყველა ვარიანტში, ყველანაირად, შემოქმედებითად და მისთვის მისაღებია ეს ურთიერთობა და თქვენთვისაც მისაღებია ეს ურთიერთობა, რომ თქვენ მარტო არ ხართ და გვერდით ყავთ, ასე ვთქვათ, მამაკაცი. დაუშვათ რაღაცა გაგიჭირდებათ, გკითხავთ რჩევას და ასე შემდეგ. მოკლედ, მარტო არ ხართ. თქვენ სარგებლობთ ამ ურთიერთობით და ისიც სარგებლობს. ეს არის, მე ვფიქრობ, იდეალური ვარიანტი ურთიერთობისთვის. მე მართლა მომეწონა ეს ინფორმაცია.
ეს არის განვითარებადი ურთიერთობა. დღესაც რომ ვითარდება და კიდევ ვითარდება და ვითარდება. შეიძლება იყოს რაღაცა დაპაუზებები, მაგრამ ისევ იქნება მონატრება და ისევ განვითარდება. აი ასეთი განვითარებადი ურთიერთობა გაქვთ თქვენ. და სხვათა შორის სამყაროდან დიდი მხარდაჭერა გაქვთ. დიდი. თქვენთვისაც საჭიროა მასთან ურთიერთობა და მისთვისაც საჭიროა თქვენთან ურთიერთობა. ასე რომ ორივესთვის, თქვენთვის, ორივესთვის, როგორც პიროვნებებისთვის, ორი ადამიანისთვის ერთმანეთთან ურთიერთობა აი არის აი ესე აუცილებელი თქვენთვის. როგორც აი ცხოვრება რო დაალაგდეს რაღაცენთან, მშვიდად რო იგრძნოთ თავი, რომ თქვენ თქვენ ადგილზე ხართ, ის თავის ადგილზე, ორივე ერთად, ჰარმონიულად და აი ესე ვითარდება და ვითარდება თქვენი ურთიერთობა. კიდევ და კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება ეს ურთიერთობა. გაგების თვალსაზრისით ვარ, გაგების თვალსაზრისით. შესანიშნავი წვილი, შესანიშნავი გაგება, ინტელექტუალურობა, ადამიანურობა, პიროვნულობა, გადაფასებები, ცხოვრებისეული რაღაცა ამ საკითხების და ბევრი-ბევრი რაღაცების გადაფასებება, გადაფასებები და ჩამოლაბორანტება ბევრი საკითხის, რაც ადრე თქვენთვის იყო ფასეული, თანდათანობით უფრო თავის ღირებულებას დაკარგავს და უფრო, როგორ ვთქვათ, სულიერად და მენტალურად განვითარდებით და რაც უფრო განვითარდებით, აი ეს ძველი შეხედულებები უფრო მიუღებელი იქნება თქვენთვის, სულ უფრო და უფრო მიუღებელი იქნება და აბსოლუტურად 180 გრადუსით შეიძლება ორივე თქვენც და ისიც ზურგში აქცევთ. აი თქვენ რაღაცა ძველ ჩვევებს და ძველ აზრებს, ძველ წარმოდგენებს. აი ესეთი ინფორმაცია იყო. ეს მარტო ტაროს გაშლა არ იყო, ეს იყო, იცით რა, რაღაცა ცხოვრებისეული ინფორმაცია, რომელიც მართლა მთელი ცხოვრება, ორი ადამიანის ცხოვრება მომაწოდა ტარომ, სასწაული იყო. ღმერთმა ჯამთელად გამყოფოთ, ვიზედაც რეზონირდა ეხლა თქვენ, რომ მისმენდით, შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდა, შეიძლება თქვენს ცხოვრებას მიესადაგა ეს ინფორმაცია. ღმერთმა ჯამთელად გამყოფოთ და ბედნიერად გამყოფოთ. აი ესე ჩემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.